თბილისის იპოდრომის ტერიტორიაზე, სადაც დილაობით ვაკესაბურთალოს მაცხოვრებლები ვარჯიშობენ და მხედრები ჯერ კიდევ ჯირითობენ, დიდი ბიზნეს ცენტრის მშენებლობა იგეგმება. პროექტ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ჟოკეი კლუბი ახორციელებს. ეს კომპანია შეპესე თბილისის იპოდრომთან ერთად საბურთალოს იპოდრომის ნაცვლად. ახალ 32 ჰექტარზე განლაგებულ იპოდრომს ლისის ტბაზე ააშენებს. ერთდროს 62 ჰექტარზე გადაჭიმული საბურთალოს იპოდრომის გაუქმების შესახებ თბილისელების დამოკიდებულება არაერთგვაროვანია. ჩვენ აქ ძლივს მოვდივართ, ხო? მითუმეტეს ეს ხელფასები ვის როგორი აქვს, კარგად მოგეხსენებათ. იქ დედაც უნდა აყვეს, მარტო ბავშვი ვერ მოვა. ბავშვების ნაკადი იქნება შემცირებული. ნუ სპორტი როგორც ასეთი, ხო? მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩაკვდება ღმერთ მაქნას, რომ საპირისპირო მოხდეს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ სპორტი ჩაკვდება. აქ როგორც ესეთი ცხენოსნობა აღარ არსებობს ამ იპოდრომზე. იმიტომ რომ პირობები არ არის არანაირი, საერთოდ. აი, რა ვიცი, კვირდებიან რა და შენდება რა, ფაქტი არის, უკვე ნახევრად თითქმის აშენებული არის რა, 4 თავლა არის აშენებული და პირობები იქნება ბევრად უკეთესი. საბურთალოს იპოდრომის მდგომარეობა ამჟამად მართლაც სავალალოა. განადგურებული შენობა ნაგებობები, მოუვლელი ინფრასტრუქტურა და თითქმის აბალახებული სარბენ საჭენებელი წრე ამ ტერიტორიაზე იპოდრომის შენარჩუნების იმედს ბევრს უკარგავს. ამ იპოდრომს ჯობია ლისის ბაზე გადასვლა რა, აი ამას რაც ეხლა გიჭირავს ხელში რა. და ისე მოვლილი და ნორმალური რო იყოს ალბათ მისასვლელად, მოსასვლელად და ადამიანებისთვის, ბავშვებისთვის, სპორტსკოლისთვის აგჯობია და ეხლა ამ ჰიპოდრომს ყველაფერი ჯობია რა. თბილისის ჰიპოდრომის პატრონობა 1998 წლიდან შეპესე ჟოკეი კლუბის მოვალეობაა. თუმცა ჟოკეი კლუბის ეს 10 წლიანი მეურვეობა თბილისის ჰიპოდრომზე დადებითად არასახულა. ტერიტორია ზოგჯერ გულგრილობის გამო ნადგურდებოდა, ზოგჯერ კი მიზანმიმართულადაც. საბოლოოდ იპოდრომის მოუვლელობა ხელისუფლებისთვის მისი ლისის ტბაზე გადატანის არგუმენტადაც იქცა. მოგახსენებ, რომ წლების მანძილზე ქალაქში გვაქვს ფაქტიურად გაპარტახებული ტერიტორია, რომელსაც აი ფუნქციონალურად ვერ ვიყენებ. შესაბამისად, თუმცა პროექტი არის იპოდრომი იმყოფება, აგრეთვე იცით, რომ შენდება ახალი იპოდრომი ლისის ტბის მიდამოებთან. თანასწორობის ინსტიტუტის წარმომადგენელი ლაშა ჩხარტიშვილი კი მიიჩნევს, რომ იპოდრომ შოკეი კლუბმა არ მოუარა. ზუსტად შოკეი კლუბის და საქართველოს მაშინდელი თუ დღევანდელი ხელისუფლების ასე ვთქვათ მოქმედებების შედეგია ის, რომ იპოდრომი ამ მდგომარეობაში ჩავარდა, ვინაიდან შოკეი კლუბმა არ განახორციელა მის მიერ ნაკისრი ვალდებულებები, ხოლო ხელისუფლებამ და კომპეტენტურმა ორგანოებმა მას არ მოსთხოვეს ამაზე პასუხი. იპოდრომის პრივატიზაციის ისტორია 1997 წელს დაიწყო. იმ დროს თბილისის იპოდრომი სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბალანსზე ირიცხებოდა. სოფლის მეურნეობის მაშინდელი მინისტრის ბაკურ გულუას ბრძანების თანახმად, იპოდრომის ტერიტორიაზე არსებული ქონების ერთი ნაწილის პრივატიზაცია მიზანშეწონილად ჩაითვალა. თუმცა გულუას ბრძანებაში აღნიშნული იყო, რომ სახელმწიფო საკუთრებაში რჩებოდა მაყურებლის ტრიბუნა, საჭენებელი წრე, თავლები და ღია მანეჟი. ეკონომიკის სამინისტროში კი გადაწყდა, რომ იმ ეტაპზე პრივატიზაცია მიწას არ უნდა შეხებოდა. მაშინდელი ეკონომიკის მინისტრის მოადგილის იოსებ ზაქარიაძის წერილიდან ირკვევა, რომ იპოდრომის ტერიტორიის პრივატიზაციაზე სახელმწიფო მხოლოდ ბიწის კანონის შემოღების შემდეგ აპირებდა მსჯელობას. იპოდრომის ტერიტორიაზე არსებულ ქონებაზე გამოცხადებულ კონკურსში შეპესე ჟოკეი კლუბმა გაიმარჯვა. 1998 წლის 18 თებერვალს სახელმწიფო ჟოკეი კლუბთან ხელშეკრულება გააფორმა. დაიდო შესაბამისად ხელშეკრულება იჯარა გამოსყიდვისა და იჯარის შესახებ, რომლებშიც საუბარი საერთოდ არ არის მიწაზე, ყოველ შემთხვევაში იმ დანართებში, რომლებიც ჩვენ მოგუპოვება, ჩვენ ვერ ხვდებით აღნიშნოს იმისა, რომ ამა თუ იმ მოცულობის მიწა ყოფილიყო გადაცემული ან იჯარის, ან იჯარა გამოსყიდვის ფორმით. ხელშეკრულება სულ ორი დანართი აქვს. პირველ დანარჩი, ანუ მიღება ჩაბარების აქტში, შენობა ნაგებობების, სარწყავი აგრეგატების, კაშირგაბმულობისა და ელექტროგანათების ჩიხურების შემდეგ ცხენები, ტახი და დედალი ღორიცკი დასახელებულია. მიწა კი ნახსენები არ არის. პირველ დანარჩი ნუსხის სახით ჩამოთვლილი ქონება ჟოკეი კლუბს იჯარა გამოსყიდვის პირობით გადაეცა. მეორე დანარჩი ჩამოთვლილი ქონება კი ქირამნობით. იპოდრომის მთელი მიწა სარბენსაჭენებელი ბილიკითურთ სახელმწიფო საკუთრებაში დარჩა. ხელშეკრულების პირობების თანახმად პირველ დანარჩი ჩამოთვლილი ქონება ჟოკეი კლუბს მხოლოდ იმ შემთხვევაში გადაეცემოდა, თუ იგი სამუშაო ადგილების 70% შეინარჩუნებდა. მწვანე ნარგავებს მოუვლიდა, ხოლო 3.5 მილიონი დოლარით ცხენგამოცდისა და საცხენოსნო სპორტისათვის აუცილებელი ობიექტების მშენებლობას დააფინანსებდა, თუმცა ფულადი ინვესტიცია არ განხორციელებულა. ჟოკეი კლუბის გენერალურმა დირექტორმა ლაშა ჯაიანმა 2004 წელს გადაცემა 60 წუთის ჟურნალისტს ინვესტიციის საკითხი ასე აუხსნა.
ფულად ინვესტიცია არ განხორციელებულა, ჩვენმა პარტნიორებმა განახორციელეს უძრავი ქონებით ეს ინვესტიცია, ანუ ესე იგი როგორი პირობები შექმნეს, აი სასტუმრო ჩადეს თვითონ, არის კიდევ მარცვალ ფურაჟისა და თივის საწყობებისთვის შენობები და აი ესეთ სახით განხორციელდა ინვესტიციები. როგორც 60 წუთმა გაარკვია, შენობები, რომელიც ინვესტიციად იქნა მიჩნეული, სამგორი ჯგუფის, ამჟამად იოლი ჯგუფის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა ვლადიმერ კვარაცხელიამ შეიძინა. იგი ჟოკეი კლუბის ერთ-ერთი დამფუძნებელია და 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო დიდუბის რაიონში. ლაშა ჩხარტიშვილი, რომელიც ამ საქმეს წლების მანძილზე სწავლობდა, მიიჩნევს, რომ ჟოკეი კლუბმა 3.5 მილიონ დოლარიანი ინვესტიციის ვალდებულება არ შეასრულა. ყველასთვის ნათელია, თუ რა მდგომარეობაში იმყოფება დღესდღეობით იპოდრომი, იგი გავერანებულია, გავერანებულია ტრიბუნა, თავლების უდესი ნაწილი და სხვა საჭირო ნაგებობები. ახალ ინფრასტრუქტურას ჩვენ პირადად იქ ვერ ვხედავთ. ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ის ქონება, რომელიც იჯარა გამოსყიდვის ხელშეკრულების თანახმად იქნა გადაცემული ჟოკეი კლუბისათვის, მის საკუთრებაში არ უნდა გადასულიყო, ვინაიდან მათ რეალურად არ შეუსრულებიათ ამ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები. იპოდრომი მათ ვერ შეინარჩუნეს იმ სახითაც კი, რომელთაც იგი არსებობდა მანამდე და მეთუმეტეს არ განუვითარებიათ იგი. 2002 წელს კი სახელმწიფომ ჟოკეი კლუბს ვალდებულება შესრულებულად ჩაუთვალა და მას ხელშეკრულების პირველ დანარჩი ჩამოთვლილი ქონება საკუთრებაში დაუდასტურა. თუმცა საკუთრების დამადასტურებელ მოწმობაში მიწის ფართი არ მიუთითა. მიწის ფართობი ამ დოკუმენტზე მითითებულია 4 რომაული ათიანით, ან იქით როგორც გინდათ, რაც ნიშნავს იმას, რომ არ გადასცემია მათ იჯარა გამოსყიდვის შედეგად მიწა, მათ გადაეცათ ხოლდახოთ შენობა ნაგებობები. თუმცა 2002 წლიდან ჟოკეი კლუბი არამარტო შენობა ნაგებობების, არამედ იმიწის მფლობელიც გახდა, რომელზეც ეს შენობა ნაგებობები იყო განლაგებული. მოგვიანებით ჟოკეი კლუბს საკუთრებაში გადაეცა მეორე დანარჩი ჩამოთვლილი ის ქონებაც, რომელიც მასზე ქირამნობით იყო გაცემული. 2007 წელს კი ჟოკეი კლუბმა სახელმწიფო საკუთრებაში დარჩენილი 35 ჰექტარი სარბენსაჭენებელი წრეც კერძო საკუთრებად დაირეგისტრირა, რის საფუძველზე დაესაკუთრა საბურთალოს ცენტრში მდებარე ტერიტორიას კერძო კომპანია. საჯარო რეესტრში საჭენებელი წრის ჟოკეი კლუბისთვის გადაცემის საფუძვლად დაასახელეს 4 ძირითადი დოკუმენტი, მათგან ერთ-ერთია 2002 წელს გაცემული საკუთრების ის მოწმობა, რომელშიც მიწის ფართი 4x-ითაა აღნიშნული. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ირაკლი ცნობილაძე ამბობს, რომ 2002 წელს გაცემული საკუთრების მოწმობა ჟოკეი კლუბს სარბენ ბილიგზე საკუთრების უფლებას არ ანიჭებს. თუ ჩვენ ნახავთ ამ მიღებაჩაბარების აქტებს და შესაბამისად ხელშეკრულებასაც, ჩვენ იქ ვერ ვნახავთ, რომ ამ ხელშეკრულებაში ან მიღებაჩაბარების აქტში ნახსენები იყოს სარბენ საჭენებელი წრე. სარბენ საჭენებელი წრის ჟოკეი კლუბისთვის გადაცემის მომდევნო საფუძველია საქართველოს კანონი ფიზიკური და იურიდიული პირების სარგებლობაში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის კერძო საკუთრებად გამოცხადების შესახებ. კანონი 1998 წლის 20 ნოემბერს შევიდა ძალაში და კერძო საკუთრებად დააკანონა მხოლოდის მიწები, რომლებიც სარგებლობაში ამ კანონის ამოქმედებამდე იყო გაცემული. საჭენებელი წრე კი ჟოკეი კლუბ სარგებლობაში კანონის ამოქმედებამდე არ ქონია. დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ 98 წლის 20 ნოემბრამდე, ანუ ლაპარაკი არის კანონის ამოქმედებამდე, ჟოკეი კლუბის სარგებლობაში, ანუ კანონიერ მფლობელობაში სარბენ საჭენებელი წრე არ ფიგურირებს. კანონის თანახმად მიწის სარგებლობის დამადასტურებელი მოწმობა შეიძლება იყოს ამ კანონის ამოქმედებამდე, ანუ 1998 წლის ნოემბრამდე გაცემული გეგმა. თბილისის იპოდრომის გეგმა 1996 წლიდან მართლაც არსებობს, თუმცა ჟოკეი კლუბი ამ გეგმაზე კანონის ამოქმედებიდან 2 თვის შემდეგ გაჩნდა. შესწავლის შედეგად დადგინდა, რომ კანონის ამოქმედების მომენტისათვის ამ გეგმაზე შეპეს ჟოკეი კლუბთან დაკავშირებული ჩანაწერი ამ სარბენ საჭენებელ ბილიკთან დაკავშირებით არ არსებობს. ანუ შესაბამისად ამ შემთხვევაში ამ კანონის გამოყენება და კერძო საკუთრებად აღიარება სარბენ საჭენებელი წრის მოკლებულია სამართლებრივ საფუძვლებს. მესამე დოკუმენტი, რომელიც სარბენი წრის ჟოკეი კლუბისათვის გადაცემის იურიდიული საფუძველი გახდა, თბილისის მერის გიგი უგულავას განკარგულებაა. 1998 წელს თბილისის პრემიერმა გია შერაძემ იპოდრომს ღია საუწყებო ტყეპარკის სტატუსი მიანიჭა, რასაც იპოდრომის ტერიტორია უკანონო მშენებლობებისგან უნდა დაეცვა. თუმცა მთავარმა არქიტექტორმა დავით ახვლედიანმა გეგმაზე ტყეპარკად არა მთლიანი იპოდრომი, არამედ მისი ერთი ნაწილი დააფიქსირა. 9 წლის შემდეგ თბილისის მერმა გიგი უგულავამ შერაძის ბრძანება არარაც ცნო. მისი განკარგულებით იპოდრომს ღია საუწყებო ტყეპარკის სტატუსი მოეხსნა. არც ერთ შემთხვევაში სტატუსი შეცვლა არ უნდა ნიშნავდეს ვინმე საკუთრებად გამოცხადებას. საჭენებელი წრის ჟოკეი კლუბის საკუთრებაში გადასვლის ბოლო საფუძველია იპოდრომის გეგმაზე დატანილი რამდენიმე კორექტირება.
ასე გამოიყურებოდა იპოდრომის გეგმა 1996 წელს, როდესაც ამ ტერიტორიის მფლობელი სახელმწიფო იყო. 1999 წლიდან გეგმაზე რამდენიმე კორექტირება იქნა დატანილი. Პირველი კორექტირების თანახმად, იპოდრომს ღია საუწყებო ტყეპარკის სტატუსი მიენიჭა. 2007 წელს განხორციელებული ბოლო კორექტირების თანახმად, იპოდრომს ღია საუწყებო ტყეპარკის სტატუსი მოეხსნა. Რუკაზე არსებობს მთავარი კორექტირება, რომელიც 2007 წელს გაჩნდა. ამ კორექტირების ინიციატორი ეკონომიკის მაშინდელი მინისტრის მოადგილე კახადამენია. კახადამენიამ 2007 წლის 11 იანვარს ურბანული დაგეგმარების სამსახურს მისწერა ორი წერილი და აცნობა, რომ ეკონომიკის სამინისტროს დაგეგმილი ჰქონდა იპოდრომის ტერიტორიაზე მდებარე ორი ობიექტის, ტრიბუნის კომპლექსისა და ერთი ორსართულიანი შენობის პრივატიზება. ორივე ობიექტის ფართი ჯამში 7174 კვადრატულ მეტრს შეადგენს. ურბანული დაგეგმარების სამსახურის უფროსმა მანუჩარ მახათაძემ ამ წერილების საფუძველზე გასაყიდი ობიექტები წითელ ხაზებში მოაქცია, ხოლო იპოდრომის 35 ჰექტრიანი სარბენ საჭენებელი წრე ჟოკეი კლუბის საკუთრებად აღიარა. შპს ჟოკეი კლუბის ტერიტორიიდან გამოყოფილი სახელმწიფო საკუთრებაში დასარეგისტრირებელი ობიექტები: ტრიბუნის კომპლექსი, ფართი 6079 კვადრატული მეტრი, ორსართულიანი შენობა ფართით 1105 კვადრატული მეტრი, შპს ჟოკეი კლუბის ფართი 349163 კვადრატული მეტრი, სამსახურის უფროსი მანუჩარ მახათაძე. რატომ ჩაიწერა კორექტირებაში შპს ჟოკეი კლუბის ფართი 349163? მსგავსი რამ არც ერთ წინა კორექტირებაში არ არის აღნიშნული და ყოველად დაუსაბუთებელ კორექტირებად შეიძლება იქნას მიჩნეული. სრულიად გაუგებარია ის საფუძველზე გადაწყვეტა მახათაძემ გამოიცხადებინა შპს ჟოკეი კლუბის საკუთრებად, აი ეს დაახლოებით 15 ჰექტარი მიწა. ჩვენ ამ საკითხის გარკვევა ვცადეთ და მანუჩარ მახათაძეს შეკითხვები წერილობით მივწერეთ. მან ამ კითხვაზე არ გვიპასუხა. ამავე კორექტირებაში ნიშანდობლივია კიდევ ერთი დეტალი. მანუჩარ მახათაძის ხელმოწერა ამ ტექსტის ბოლოს მნიშვნელოვნად განსხვავდება მისი სხვა ხელმოწერებისგან. ჩვენ მისი ხელმოწერა სხვა დოკუმენტებზე და წერილებზეც მოვიძიეთ, რომელიც ასე გამოიყურება. ჩვენ იმითაც დავინტერესდით, თუ რატომ განსხვავდება სწორედ ამ კორექტირების ბოლოს დასმული მისი ხელმოწერა ამავე დოკუმენტზე არსებული მისი სხვა ხელმოწერისგან. მახათაძემ პასუხი არ გაგვცა. ეს ფაქტი თბილისის მერიაში გავასაჩივრეთ, თუმცა თბილისის მერია დღემდე დუმს. მას შემდეგ, რაც საჭენებელ წრეს ჟოკეი კლუბი დაესაკუთრა თბილისის იპოდრომის ტერიტორიაზე, სახელმწიფოს სამი ნაკვეთი გადარჩა. 2007 წლის 13 მარტს ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ ეს სამი ნაკვეთი და ლისის ტბის 9 ჰექტრამდე ტერიტორია ერთად გაყიდა. მყიდველი ამჯერადა ჯოკეი კლუბი იყო. 10 ჰექტარზე მეტ ფართობში მათ 10,020,000, ანუ კვადრატულ მეტრში დაახლოებით $100 გადაიხადეს. სამ დღეში ჯოკეი კლუბის დამფუძნებელთა სიაში ცვლილება შევიდა. 50%-იანი წილი ყაზახურმა კომპანია როლენ ინდმა შეიძინა. მოგვიანებით როლენ ინდ სხვა ყაზახური კომპანია ბარგანა ჩაენაცვლა. ბიზნეს ცენტრის მშენებლობა სწორედ ყაზახური ინვესტიციაა. მიეცა უკვე ინვესტორს და მის პარტნიორ ორგანიზაციებს საშუალება განეხორციელებათ შემდეგი ქმედებები იპოდრომის ტერიტორიის დიდ სამშენებლო პოლიგონად გადაქცევისათვის და დასრულებულიყო პროცესი, რომლის შედეგადაც დაახლოებით 20 მილიონის ჯამურად 20 მილიონის სანაცვლოდ ამ კომპანიამ და მისმა პარტნიორებმა ხელში ჩაიგდეს 62 ჰექტარი ტერიტორია საბურთალოს ფარგლებში. ეკონომიკის სამინისტრო სარბენ საჭენებელი წერა, რომ ამ ფასად გაიყიდა, ანუ კვადრატულ მეტრში $100 აიღო, სახელმწიფო ბიუჯეტი თითქმის 35 მილიონი დოლარით შეივსებოდა. თუმცა უძრავი ქონების ექსპერტების თქმით 2007 წელს ამ მიწის ნაკვეთის საბაზრო ფასი 6ჯერ მეტი იყო და $200 მილიონზე მეტ შეადგენდა. გაურკვეველია და გაუგებარი არის, რატომ მოხდა შემცირება იმ ქონებისა, რომელიც შეიძლება მოხდარიყო სახელმწიფო საკუთრებაში, აღრიცხულიყო სახელმწიფო საკუთრებად და შემდეგ მოხდარიყო მისი პრივატიზაცია. ამ შეკითხვაზე სახელმწიფო სტრუქტურებიდან პასუხი არ არსებობს. არსებობს მხოლოდ დოკუმენტები, რომელთაც დასტურდება, რომ 35 ჰექტარი მიწის ჟოკეი კლუბის საკუთრებად დარეგისტრირების საფუძველი ფაქტობრივად ორთვეში ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ, თბილისის მერიამ და მერიის ურბანულმა სამსახურმა შექმნეს. 2007 წლის 11 იანვარს ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ სახელმწიფო საკუთრებად იპოდრომის ტერიტორიის მხოლოდ 7000 კვადრატული მეტრი მიიჩნია. 2007 წლის 12 იანვარს მერიის ურბანული დაგეგმარების სამსახურმა შესაბამისი კორექტირება შეიტანა იპოდრომის გეგმაზე და მიუთითა, რომ ჟოკეი კლუბ სარბენ საჭენებელი წრის 349163 კვადრატული ეკუთვნოდა. ეს მანამდე არავის უღიარებია. 2007 წლის 24 იანვარს თბილისის მერმა გიგი უგულავამ გამოსცა განკარგულება, რომელიცაც არარაც ცნო თბილისის ყოფილი პრემიერის გია შერაძის ბრძანება. ამ განკარგულებით იპოდრომის სარბენ ბილიქს ღია საუწყებო ტყეპარკის სტატუსი მოეხსნა.
Orietashuditris, Orteberwal Sajaro Restrma, Titmis Oddutmet Hectari, Sarben Sachenebelitre, Shoke Klubs Kertosaku Trebatau Registrira. Ertati Mizazi, Amisa, Eco Angarebiti Motive, Omalis Hels Plebisa, in companies Napusalus, Giorgi Ru Sakel de Guaris Camuchena, Romilzar Setti Mesakutre, Ipodromis Territoriesa, Natal Metrolebs Nimaze, Turiti Sheleba Copilu, Gamuzole, Telis Akapso Mankanis. Mondomebas, I miss a drum, am company as the Miss Partner Reps, Koschek, the Tipodromist Territory, Charles Passat. Sakartvelos Parliament is Tsevris Nika Rurua, Smakiurgi Rurua, Shesudurip as Husnbiblu, Bisazuga Dubat, Pilisis Hippodromis, Ertertit, and Putznebelia. Shepeset Pilisis Hippodromis, Shoke Club, Tanda Hippodrom, Palastanertat, am territories, Damgot Menashene, Biarian. Shoke Club is at Pilisis Hippodrom Shorism, Chidrok Avshiri, Amori Pirmis, Damputznebel Tasheda repeats Tasturdeba. Samets are Maurestri, the Namunats Eristanach Machepes at Pilisis Hippodromes, Georgi Ruas Gardak, Idev Hutita Putznebeli Havs, Vladimir Quaretz Helias, Viet Anchaveli, Kahabera Mashukeli, Rustavis Hopili Meri Merab Treshela Shulda Lasha Jayani, Hutive Piriam of Drolet, Shepes a Joke Eglubis Dan Putzneble Biarian. Shepes at Pilisis Hippodromis, Saburtaus Hippodromis Territoria Zeram de Nimenakwets, Jamuratki Sam Hectars the Met Territorias Plops. Sajaro Restri, the Chess Mir Muzibuli document Epiki Adasturps, from Georgi Ruas Rogors Kerzopirs. Hippodromis Misamartit anu Tamara Shulis Kucha Nomer Tsametit, Sakutar Tavze Registrebuli Aks 800 kvadratuli metri mitza. 800 kvadratuli metri mitza ki Shokei Klubis Generaluri Direktoris, Vladimir Quaretzhelias Pirat Sakutreba daa da registrerebuli. Dghes mdgomareobit Saburtalos Hippodromi 120 da mtsire nakvetada daqopili. Shokei Klubis Tbilisis Hippodromisa da Hippodrom Palasis garda am nakvetebs 100 meti mesakutre qavs. Matkan zogi kerzo piria, zogits ki iuridiuli piri. Քალაქის ცენტრი, ვერის საბურთალოსა და ვაკის პარკლებში ერთ-ერთი ესეთი ხეობა მოგვეპოვება, ეს არის ვერის ხეობა და მის მიმდებარე შრალი ხევი და სწორედ მისი გაფართოება ჰიპოდრომი, რომლის ჩახერგვა თუნდაც ნაწილობრივ მნიშვნელოვნად გაზდის ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ხარის, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვნად აისახება ქალაქის ცენტრში მცხოვრები მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. Საბურთალოს ტერიტორიაზე საცხენოსნო მოედანი, ანუ ჰიპოდრომი, ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში არსებობდა. Atasoras, Atitlebit, Tatarigabul, Kartul Natsarmuepshi, Abdul Messianshi, Autori, Ioane Shafteli, Hippodromis Pritzkinvalebaze Saubrups, Taachnishnavs from Hippodromis Saburtalozem de Bareopso. Tavatsitwa Saburtaluts, Saburtau Adgilis Agnishnelia. Mosakleobis Sainitiativo Gups, Trende Imediakus from Saburtaloze, Hippodromi Gadarcheba.